მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და დღეს ჩვენ ვითამაშებთ სუპერმარკეტის სიმულატორს. ესე იგი, დღეს უნდა მოვხოდოთ ორ ნაბიჯზე მაგარი მაღაზია რა, მეგობრებო. სანამ დავიწყებთ, ჩემი თხოვნა იქნება გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. ასევე აღწერაში იქნება ჯგუფი, სადაც გავაკეთე ჯგუფი, სადაც გაწევრიანდით მეგობრებო და იქ დავდებ ხოლმე ვიდეოებს რა. და რაღაცეები ვიმესიჯოთ და ვისაუბროთ ხოლმე მაგ Facebook ჯგუფში. გავხსნათ ჩვენი მაღაზია, წავიდა. ჩვენ ფული გვაქვს 273. ჩვენ აქ ბანკში გვაქვს დასაბრუნებელი მეგობრებო 4 დღეში 615 დოლარი სესხი ავიღე. აქაც. აქაც. რატო არ შემოდი? ოი, ოი, დაკეტილი მქონია ჩემი მაღაზია, გავხსენ დავკეტე. უცბად სანამ ჩვენი მეგობრები იყიდიან რაღაცებს, რაღაცა პატარა სასმისები. ო, ძე მინდა ორი შეფუთვა. ესე წყალი მინდა და მეტი იყოს კვერცხიც ორი შეფუთვა. აჰა, ჯიგარო. კაი, კაი ხარ, გენაცვალოს ჩემ თავი. კაი ხარ. ესე იგი, მე შენ გიბნებ 18 მანათს, ხო და 90 კაპიკს სიმ. გენაცვალე 3 96 მანათი გავატაროთ. მოდით, მოდით. თქვენ შემოგევლეთ, თქვენ შემოგევლეთ. 13 და 50. კაი ხო, კაი ხო, კაი ხო. ბარათები მე მაწყობს. აი მე, ესე. ჩაიცვით დეკოლტე რო გაქვს ამოღებული ხალხი დადის შენი. რეგინა შე გარდეწრო. ეს ქვია რა მინდა. ფუ გაგიქრეს ქალობა. წაიღე მაშორდი აქედან წადი. მეგობრებო, ეხა მე ცოტა ხანი აუ, აქედან არ გამომიწერია ბიჭო. უცბად რო დავალაგოთ თან რა, წყლები. 87 ძალიან ცოტა არის ძმა. დოლარი. ეხლავე, ეხლავე, ეხლავე დავიწყეთ. მობრძანეთ გენაცვალე. მიდი შენ შემოგევლებ, ყუთი მაქვს გასაგროვებელი, ბანკის ფული მაქვს გასასტუმრებელი. აჰა, გენაცვალოს ჩემი თავი 3 და 48. ავანთოთ შუქი ეხლა ჩვენ მაღაზიაში. ესენი შევალაგოთ. ესე ლამაზად დაგვიღამდა ამასობაში და გელას კვერცხები. რა ბიჭო, იმენა შუტკაობ მაგრად რა. ხო გენაცვალე. სიგარეტი გაქვს? არა, სიგარეტები არ გვაქვს. 12. გამოიწერეთ არხი მეგობრებო. და ჩვენ ამასობაში უნდა შევიძინოთ რაიმე მაღაზია, რომ გავამდიდროთ. მაცივარი გვაქვს. მოდი ჩვენ 150 დოლარად ეს შევიძინოთ. კაი, ხვალეო. არ შემიძლია, მაგრამ მე რომ მინდა რომ დავალაგო ჯერ. ესე, ესე. მოვწმინდოთ ყველაფერში კი მე ვარ რა. ბიზნესი ეხლა იხოდება და მაგიტო. მოდი. აა, კარგად გვიმუშავია დღეს 428 დოლარი მოვიგეთ, სიმონ, მშვენივრად და ლამაზად. მოდი, ჩვენ ეხლა დღეს აუცილებლად ბანკის ფული უნდა დავფარო. რადაც არ უნდა დამიჯდეს, არ მაინტერესებს. ეს ეგ ავდოთ აქ. რაღაცები მაქვს შესაძენი აშკარად მაღაზიის პროდუქტები აღარ მაქვს. და მოდი, მოდი, მოდი კიდე დავამატოთ, მოდი. მოდი. რა დავამატოთ ჩვენ კიდე? მაცივარი, აი, ო, ეს ძალიან ძვირი ღირს ჯიგარო. არ გამოვა. აა, კუთხის. ოკეი. დავამატოთ ეს. ნახოთ რა იქნება. ჩემი. ნამდვილად უთენია საიდან მოგიტანო ეხლა მე? ნაგავ 1 დოლარის რაღაცა იყიდე და 99 დოლარი უნდა დავუბრუნო უკან. ეს რა ნამუსი აქვს ამას? თქვენ გენაცვალოთ გიორგი. ესე. ოპა, რო რამე აქ მერე გამიჭირდება მე შესვლა. ნიჩევო. 17 და 97 გავისტომროთ გენაცვალე. ნამეტანი გამოდის, ნამეტანი გამოდის. გამარჯობა გენაცვალე. დავალაგოთ, მოდი ეხა დავალაგოთ ჩვენ და შემდეგ დავკეტოთ მაღაზია და ხვალისთვის. ბენზინ გასამართი სადგური არ გვინდა ჩვენს სანამ მაღაზია რაღაც ახალი რაღაცეები. ოპტავი, არ მინდა ძმა. ჩვენ მაღაზიას უნდა დავარქვა სამი ნაბიჯი. ბიჭო. რა გავს? რატო ყრი რა გავს, ჰა? თურმე არ შეიძლება ასე. რა ეს დამიტოვა. ამა ნახე აქ. კამერების დასაყენებელი მაქვს, საერთოდ გასაფართოებელი ვარ, მაგრამ ჯერ ვერ ფართოვდები სამწუხაროდ. ჩვენი მიზანია, რომ ორ ნაბიჯზე მაგარი მაღაზია ვიყოთ. კაი, უკვე დაიკეტა რა მაღაზია, ეხა ძალიან დამღალეთ. წაიღე. აუ. ამას რა უნდა? ეგ არის რა. ეს უცბად ეხა შევალამაზოთ, გავალამაზოთ. ნაგავი. ავიღოთ და დაგემშვიდობებით ამით ჩემო მეგობრებო. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ ვიდეო, დაწერეთ კომენტარებში თუ როგორი გადავიღო ხოლმე. ასწორებს თუ არა ესეთი გადაღებული. კარგად იყავით.